სოციალურ დაუცველები გვწერენ, გადაჭედილია ჩათი, რომ რატო დასრულდა და მე არ მინახია ვიდეო და ასე შემდეგ და ერთ-ერთ ვიდეოს აქ 1.5 მილიონი ნახვა სოციალურ დაუცველებისთვის ხუთი ლუქსიუმის გადაცემის შესახებ. ასე რომ, აი ესეთი რეალობა დაგვიდგება ლუქსიუმთან დაკავშირებითაც. მერე მეტყვით, რომ მე არ ვიცოდი, ეხლა გავიგე, გვიან გავიგე და ასე შემდეგ. ამიტომ მიიღეთ ყველა ჩემი ვიდეო სერიოზულად და დავიწყოთ. გამარჯობა საქართველო. როგორ შეიძლება გამდიდრდეს ღარიბი ადამიანი? ამის მხოლოდ ერთადერთი გზა არსებობს და მე მინდა დაგანახოთ რეალური მაგალითით. წარმოიდგინეთ 2010 წელი. 15 წლის წინ თქვენ რო 10,000 დოლარი დაგეინვესტირებინათ ოქროში. დღეს მიიღებდით სამჯერ მეტს, 30,000 დოლარს. თქვენ ტესლას აქციებში რო ჩაგედოთ 10,000 დოლარი 15 წლის წინ, დღეს გექნებოდათ 3 მილიონი დოლარი. ანუ 300 ჯერ გაიზრდებოდა თქვენი ინვესტიცია. 15 წლის წინ, 2010 წელს, თქვენ რო დაგეინვესტირებინათ 10,000 დოლარი ბიტკოინში, თქვენ გექნებოდათ დღეს 2.8 მილიარდი დოლარი. ანუ 208,000%-ით მეტი უკუგება. ყველა ჩამოთვლილმა აქტივმა უკვე თავისი რესურსი ამოწურა. ბიტკოინი ვეღარ გაიზრდება ვერასდროს 200,000%-ით. ტესლა ვერ გაიზრდება ვერასდროს 10,000 და 20,000%-ით. და იგივე შეიძლება ვთქვათ ოქროზეც. რა გვრჩება ხელში? ერთადერთი რამ დღეს მსოფლიოში ეს არის ლუქსიუმი. რატომ ლუქსიუმი? იმიტომ რომ ის არის ბიტკოინზე უკეთესი პროდუქტი. იმით, რომ პირველია მსოფლიოში, რომლის ფასის მანიპულაცია შეუძლებელია. ფას წარმოქმნა არის სრულებით დეცენტრალიზებული და ჩაშენებული ლუქსიუმის ბლოკჩეინში. ეს არის შემდეგი თაობის ფული, რომელიც დასაწყისშია ახლა და ეს დასაწყისი საქართველოს ხელშია, საქართველოს მოსახლეობის ხელშია. მადლობა მომავალ შეხვედრამდე.